მინდა ვთქვა ახლა მამებმა და ხატმა და ბაირაღებმა უნდა იარონ წინ შესაბამისად ძალიან გთხოვთ არ გააზრდოთ არც ხატს და არც სიქაროსნებს რომ ძლელობა გამოვიდეს ლამაზად ისტორიკოსის კიცებით მრავალმა მოწამეობრივი სიკვდილი არჩია ასეთ ღვთისმობას. თბილისში 100,000-ზე მეტი მცხოვრები ამოუხოცა. Ქართული სისხლი, ქართული სული, რომელიც კარადია კაცი და კაცში. კარადია, კარადია, კარადია.